D'habitude, c'est toi, je remonte le drap, j'ai beaucoup trait, comme d'habitude. Ma main caresse tes poings, presque mal, mal et moi, comme d'habitude. Mais toi, tu me donnes le droit. D'habitude, je voulais, je te bosco, tout doué, comme d'habitude. C'est toi, je remonte le drap, j'ai beaucoup de comme d'habitude. Minda am სიმღერის შესახებ ორი ოცი თქვა, ვინც არიცის. ეს ვერსია იყო ორიგინალი ვერსია თავდაპირველად სიმღერა My Way დაიწერა ფრანგულ ენაზე. და სწორედ გოდერძიმ დღეს ეს ორიგინალი ვერსია. ხო, მანამდე იყო ფრანგულად და მერე გახდა My Way. ინგა, როგორ შეაფასებ გოდერძის ამ შესრულებას? მე ფეხზე ამგები და ისე შევაფას. ოლეგა, მითხეს რომ მოკლე თქვიო და შევეცდები რომ მოკლე თქვა. გოდერძი არის ადამიანი, რომელსაც არასოდეს სცენაზე არ უმღერია, არასოდეს არც ერთ შოუში არ მიუღია მონაწილეობა, არასოდეს არ მდგარა ამ ხალხო პუბლიკის წინაშე. ყოველთვის ის აშუქებს ხოლმე ხვების ცხოვრებას და ძალიან ძიმე რეპორტაჟები. დღეს ჩვენ მის ცხოვრებას შეგვიძლია რომ ყველამ ერთად უთხრათ, ხოჩა გოდერძი. ძალიან მაგარი ხარ, მე ვამაყო მთელი ჩვენი გუნდი აქ არის და მე შეიძლება იმედისპირას ადახარ ტასი გამაგონეთ. მაგარი ბიჭი ხარ, იმიტომ რომ ისეთი რამე გაბედე, რასაც ვერც ერთი ჩვენგანი ვერ გაბედავ და მანდროდ გეხარ. ბრავო! დიდი მადლობა ინგას. დათო. დათო. ხო, კარგი იყო, ცოტათი დამაკდა დინამიკა, ანუ ეს ისეთი სიმღერაა, რომ მაგას ჭირდება ძალიან დიდი ემოცია. ძალიან ძნელია ესეთი სიმღერის შესრულება.
და რა ვიცი, მე ვიცი ამის სიმღერის ისტორია ძალიან კარგად და მე ერთ-ერთი რა თქმა უნდა ჩემი საყვარელი სიმღერა, გილოცამ მშვენივრად გაართვი შენს და შენ გზას ასე ვთქვა თავი. My way. და მოდი ქულებით შევაფასოთ ინგა. მეჭვიც არ გვეპარება 10 ქულა. ლიზა 9 ქულა, დათო 10 ქულა, ანიტა 10 ქულა. 39 ქულა ჯამში. დიდი მადლობა ლიზას აღაცის თქვა უნდა და თავის ხრიანის ახსნა უნდა და მაგრამ რა ვიცი ეხა წავსავს. არ ვაცალეთ. არ არის პრობლემა. 95 201 გოდერძი შარაშია, გავაცნობ.